საპატრიარქო ხელისუფლების ინიციატივას არ იზიარებს. ქართული ეკლესია მართლმადიდებელი ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებაში ხედავს რისკებს. მათთვის მიუღებელია ოცნების წინასაარჩევნო შეთავაზება, რადგან ამბობენ, რომ ასეთ შემთხვევაში ეკლესია მთავრობის დაქვემდებარებაში გადავა. სინოდის წევრების თქმით, საკითხის განხილვას დრო და სერიოზული მსჯელობა ჭირდება, რასაც პატრიარქიც იზიარებს. ერთადერთი, რაზეც მღვდელმთავრები თანახმა არიან, ეს არის კონსტიტუციური ცვლილებები, რომელიც ეკლესიის როლს გაზრდის და საპატრიარქოს უპირატესად წარმოაჩენს. შეხვედრა საპატრიარქოში სასულიერო პირებსა და იურისტებს შორის ცოტა ხნის წინ დასრულდა და რა შედეგი დასრულდა და რა განცხადებები გაკეთდა, ამას უკვე დავით კობიძე გვეტყვის. გისმენთ, დავით. რამდენიმე საათიანი მსჯელობის შემდეგ უკვე ოფიციალურად არის ცნობილი, რომ ქართული ოცნების შეთავაზება, რომ მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებულიყო, არ აღმოჩნდა მისაღები. საპატრიარქოსთვის შესაბამისად, ახლა მომდევნო დღეებში და მომდევნო შეხვედრებზე საპატრიარქოში სასულიერო პირებმა იურისტებთან ერთად უნდა განიხილონ, თუ რა ფორმით მოხდება კონსტიტუციის მერვე მუხლში წვლილება. ეს მუხლი კონკრეტულად არეგულირებს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობას, ამიტომ როგორც ახლა სასულიერო პირები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, ვინაიდან იყო რისკები იმ ფორმით მოხდებოდა, მაგალითად შეთავაზების მიხება რა ფორმითაც სურდა ქართულოსნებას, რომ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებულიყო, მართლმადიდებლობა ამ შემთხვევაში ირღვეოდა ის შეთანხმება, რომელიც სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის 2002 წლიდან არსებობს და რომლის მიხედვითაც სახელმწიფოს არ აქვს უფლება ჩაერიოს საეკლესიო საკითხებში, ამიტომ ახლა თუ მოხდება ცვლილება საკონსტიტუციო დონეზე, ეს მხოლოდ განსაზღვრავს მართლმადიდებლობის ისტორიულ სტატუსს და ამასთან დაკავშირებით დათანხმდებიან მხოლოდ ცვლილება ზე საპატრიარქოდან. დღეს, როგორც თავად სასულიერო პირები ამბობენ, იყო საკმაოდ აზრთა სხვადასხვაობაც ამ საკითხთან დაკავშირებით განხილვის დროს და მაგალითად სასულიერო პირებმა იმსჯელეს და განიხილეს ის პოლიტიკური სპეკულაციებიც, რომელიც გაჩნდა ამ ინიციატივის შემდეგ და მაგალითად მეუფე ნიკოლოზი ჩვენთან საუბარში მედიასთან კომენტირებისას პირდაპირ ამბობს, რომ ქართული ოცნების ეს ინიციატივა არის წინასაარჩევნო და ამომრჩევლის გულის მოგების მცდელობა, ამიტომ ამ და სხვა სპეკულაციებიდან გამომდინარე ისინი არ ეთანხმებიან ქართული ოცნების ამ ინიციატივას და ჯერჯერობით არც ის არის ცნობილი, თუ როდის შეთანხმდებიან საბოლოოდ. რა ფორმით მოხდება კონსტიტუციაში ცვლილება, თუმცა დანამდვილებით არის ცნობილი ის, რომ სახელმწიფო ეკლესიის თანხმობის გარეშე ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების ფორმულირება არ ექნება ამ შეთანხმებას. მეორე ის არის, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს არის შემოთავაზება, თავაზიანობის აქტი, ასე ვთქვათ, რომელიც გულისხმობს საკონსტიტუციო ჩანაწერით ეკლესიის სტატუსის გაძლიერებას და ამაზე თანხმდება უმრავლესობა მღვდელმთავრებისა, რომ ეს მისაღები არის. შემოთავაზება იყო სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების, თუმცა ეს გულისხმობდა თავის შინაარსში ეკლესიის როლის გაზრდას და საკონსტიტუციო ჩანაწერით ამის გამყარებას. ამ შინაარსზე ჩვენ თანხმდებით. ოღონდ რა ფორმულირების იქნება ესა, ამაზე მიდის ისევ მსჯელობა. ორი აზრი არ არის და ამას ეხლა ვინც არ უნდა დამალოს და ვინც არ უნდა შეფუთოს ეს სხვანაირად, წინა საარჩევნო შემოთავაზება ორი აზრი არ არის, რა თქმა უნდა. რამდენად მოსყიდვის არა, უფრო იცით სხვანაირად რო ვთქვათ, ესე იგი ცოტა კეთილად რო ვილაპარაკოთ, ესე იგი ეს არის რაღაცა წინა საარჩევნო პროგრამა, ხო, მათი და შემოთავაზება. ჩვენ ამაზე ვიმსჯელეთ და დავწონეთ და გავიარეთ კონსულტაციები იურისტებთან, რას უნდა ნიშნავდეს ეს. ამის შესახებ უკვე იყო საუბარი, თქვენ ციცით, უკვე საზოგადოებამაც ციცის და ეს აზრი არ იყო მისაღები არც ჩვენთვის და შემდეგ, როდესაც ჩვენ სახელმწიფოს განუმარტეთ ეს ჩვენი პოზიცია, სახელმწიფოს დაგვეთანხმა ამაში. ეხა სახელმწიფოს რო ვამბობ, ხელისუფლებას გულისხმობ, რა თქმა უნდა, და ნუ რაღაც ესე იგი ესე და ძალიან ნორმალურად შვიდათ. ესე იგი ეს არის სასიკეთო ურთიერთობა, რომელსაც არავითარი ერთმანეთის მიმართ ანტაგონიზმი არ გააჩნია, არც სახელმწიფო აპირებს, რომ ესე იგი ეკლესია რაღაცა დაჩაგროს თუ რა ვიცი რაკნას, არც ეკლესია აპირებს, რომ სახელმწიფო საქმეებში ჩაერიოს. ამ ტიპის წინადადება
სიმდონის საკითხია, რომ ასე დაჩქარებულად განხილვას ფიქრობ არ უნდა ექვემდებარებოდეს. ამიტომ პირადად მე არ შევედი განხილვაში და არც ვაპირებ შესვლას განხილვაში. იმიტომ მეტი სიდინჯით მიდგომა ჭირდება, მეტი დაფიქრება, აწონდაწონვა და არ მაჩნია რომ დღეს სახელდახელოდ სასწრაფო იყოს ამის განხილვა. ჯერჯერობით არ არის ცნობილი საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ცნობილი არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ, თუმცა საპატრიარქოში აქვთ მყარი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ საკითხს ჭირდება ბევრი შესწავლა, ყველა სპეკულაციის გამოსარიცხად. ამიტომ, როგორც გვეუბნებიან სასულიერო პირები, შეხვედრები გაგრძელდება სპეციალისტებთან ერთად მანამ, სანამ საბოლოოდ არ შეთანხმდებიან იმ საკითხზე, რომელიც მისაღები იქნება საპატრიარქოს.